ყველა ადამიანს აქვს თავისი ცხოვრების ეული გზა, ვიღაცა შეუძლია ღირსეულად გაუძლოს სიძნელეებს, ვიღაც წყდება, ვიღაც გაცნობიერებულად არჩევს ყველაზე ძნელ გზას. ეს სიტყვები რამზან კადიროვს ეკუთვნის, რომელმაც ხიზრი ალდამოვი მიიღო. ხიზრი ალდამოვმა, რომელიც ჩეჩნეთის რესპუბლიკა იჩქერიის წარმომადგენელი იყო, საქართველოში რამზან კადიროვს პატიებას სთხოვა. ის საქართველოში დაბრუნებას მანამ არაპირებს, სანამ ხელისუფლებაში მიხეილ სააკაშვილი იქნება. ბანკისის ხეობაში დაბადებული ხიზრი ალდამოვი რამზან კადიროვს პატიებას თხოვს. ჩეჩნეთის მართველთან შეხვედრაზე ალდამოვმა ბოდიში მოიხადა და ჩეჩნეთში დარჩენის ნებართვა ითხოვა. ჩემთვის მტკივნეულია, რომ ასე უნიჭოდ გავფლანგე ეს წლები. ცხადია, რომ დუდაევს, მასხადოვს, ბასაევსა და მათ თანამოაზრეებს, რომლებსაც მე ერთგულად ვემსახურებოდი და მათი მჯეროდა, თავისი ხალხისთვის სარგებლობა არ მოუტანიათ. ისინი მხოლოდ უბედურებას თესდნენ. ვნანობ და თქვენგან რამზან ახმეტის ძევ და მთელი ჩეჩენი ხალხისგან ვითხოვ პატიებას. ალდამოვი სპეციალურ წარმომადგენლად საქართველოში ჩეჩნეთის პირველმა პრეზიდენტმა ჯოჰარ დუდაევმა 1994 წელს დანიშნა. დუდაევის ქვრივი ამბობს, რომ ალდამოვის კადიროვთან დაბრუნება მისთვის უმნიშვნელო ფაქტია. იმდენად უმნიშვნელო მოვლენაა, რომ მასზე ყურადღების აქცენტირება არ ზღირს. მით უმეტეს, რომ თურქეთიდან, ინგლისიდან და სხვადასხვა ქვეყნიდან ბევრ ჩეჩენს აქვს საქართველოში ჩამოსვლის სურვილი. მორბიან რუსეთიდანაც მათ საქართველოს მოქალაქეობის მიღების სურვილი აქვთ. კავკასიის საკითხებში ექსპერტი მამუკა არეშიძე ორ ვერსიაზე საუბრობს. ის არ გამორიცხავს რუსული სპეცსამსახურების ინტერესს. სიჩასხლას მე ასე მარტივად არ შევხედავდი. არ არის გამორიცხული, რომ მისი ჩასვლა ინსპირირებულია, მისი ჩასვლა იქ. და მას სპეციალურად კორიდორი შეუქმნეს იმისთვის, რომ ჩასულიყო. უბრალოდ ნამუშევარია, როგორც ჩანს რუსული სპეცსამსახურების. რუსეთის ინტერესებზე საუბრობს პარლამენტის დიასპორისა და კავკასიის საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ნუგზარ ციკლაურიც. იმ პასაჟმა, სადაც ის ამბობს, რომ საქართველოში არ დაბრუნდება, სანამ პრეზიდენტი არის მიხეილ სააკაშვილი, უკვე ფარდა ახადა მთლიანად, თუ ვის მიერ არის დაგეგმილი ეს პროპაგანდისტული აქცია. ხიზრი ალდამოვი 90-იან წლებში ჩეჩნეთის წარმომადგენელი იყო, შემდგომში მას ქართული მედია ჩეჩნური დიასპორის ხელმძღვანელად მოიხსენიებდა.